საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმის გადაწყვეტილება არის გადაწყვეტილება, რომელსაც ყველა უნდა დავემორჩილოთ. ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში სასამართლოს გადაწყვეტილება ესეთი დამორჩილება, ეხლა იმისა მოგწონს თუ არ მოგწონთ ეს, ეს არის დემოკრატიის ძალიან მაღალი ნიშნული და ამავე დროს შემიძლია ვთქვა სიამაყის განცდით და გრძნობით, რომ ვარ იმ ხელისუფლების, იმ მთავრობის წარმომადგენელი, რომელმაც შეძლო უზრუნველეყო ისეთი სამართლებრივი სივრცის შექმნა, როდესაც შესაძლებელია მსგავსი ტიპის გადაწყვეტილების მიღებაც, რომელიც იწევს საკმაოდ დიდ ასთა სხვადასხვაობას. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სასამართლოს გადაწყვეტილება იმიტომაც არის სასამართლოს გადაწყვეტილება, მით უმეტეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ყველანი მასვე დავემორჩილოთ.